საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის მიერ საქართველოს პრეზიდენტისთვის მიხეილ ყაველაშვილისთვის გამოგზავნილ დამოუკიდებლობის დღის მილოცვის წერილს გამოეხმაურა. შალვა პაპუაშვილმა აღნიშნა, რომ ეს წერილი და მისი შინაარსი მისასალმებელია. მეორე ნაწილი ჩემს კითხვის, ამერიკის საელჩოს დროინდელი პოზიცია, რომ უნდოდათ შეხვედრა ბიძინა ივანიშვილთან და ეს შეხვედრა არ შედგა. ორივე ნაწილი. უპირველეს ყოვლისა მისასალმებელია ის მილოცვის წერილი, რომელიც პრეზიდენტ ტრამპისგან საქართველოს პრეზიდენტის მიხეილ ყაველაშვილის მისამართით იქნა გაგზავნილი და მილოცვასთან ერთად განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის შინაარსი, რომელიც ჩადებული იყო ამ მილოცვაში, სადაც ხაზგასმული იყო საქართველოს მთავრობასთან თანამშრომლობის სურვილი და სხვადასხვა სფეროში, მათ შორის ეკონომიკურ სფეროში თანამშრომლობის გაძლიერების სურვილი. ზუსტად ეს არის, რაზეც ჩვენ ვსაუბრობდით და ეს არის ვფიქრობ, კარგი სიგნალი. რაც შეეხება საელჩოს დღევანდელ პოსტს, რომელიც Facebook-ზე ვიხილეთ, პრეზიდენტ ტრამპის მილოცვის შემდეგ ეს განცხადება ცოტა არ იყოს უცნაური არის, ამიტომ ამასთან დაკავშირებით რატომ არის უცნაური? ის რომ თვითონ როგორც საუბრობენ, რაც რამდენიმე დღის წინანდელ ამბავი, მაინც და მაინც, ასე ვთქვათ, პრეზიდენტის ტრამპის უშუალო მილოცვის შემდეგ მეორე დღეს, ასე ვთქვათ, ამას გამოეხმაურენ, უფრო სწორედ ამ საკითხს მოაყოლეს ეს განცხადება. არ ვიცი, სიმართლე გითხრათ, რა მიზანი ქონდა ამ განცხადებას, ცოტა რთულია. უშუალო წერილზე დავაზვირებ. ეს გზავნილი, რაც საქართველომ მიიღო ამ შემთხვევაში პრეზიდენტმა ტრამპისგან, ნიშნავს თუ არა იმას, რომ რაღაც შეიძლება მოხდეს ურთიერთობებში და გადაითვისოს ურთიერთობები, იმიტომ რომ თქვენი პროგნოზი იყო, რომ ურთიერთობები ახალ ეტაპზე უნდა გადასულიყო. შეიძლება იყოს დასაწყისი ეს ურთიერთობების გადათვისება. დიახ, ზუსტად ამას ვსაუბრობ. პრეზიდენტ ტრამპის გაცხადებული მიზნები რაც არის, ამ მიზნებს, ეს მიზნები სრულად ემთხვევა იმ ხედვას, რომელიც ჩვენ გვაქვს. და ეს მისი გაცხადებული მიზნები იწყება ამერიკის შეერთებულ შტატებში deep state-ის დამარცხების მიზნიდან. ეს არის მისი პირველი მიზანი, რომელიც მან მთავარ ამოცანად დაისახა და მათ შორის მისი წარმატების საზომადაც დაისახა. ამ მხრივ ჩვენ მისი მხოლოდ გულშემატკივარი ვართ და უფრო მეტიც, ვინაიდან ვიცით, რომ რაც უფრო მეტად შესუსტება deep state-ი, მით უფრო გაძლიერდება ამერიკას და საქართველოს შორის თანამშრომლობა. ეს არის პირდაპირ პროპორციული იქნება deep state-ის შესუსტება საქართველო-ამერიკის ურთიერთობების გაუმჯობესებასთან და პრეზიდენტ ტრამპის მილოცვა დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით პრეზიდენტ ყაველაშვილის მიმართ, ვფიქრობ, რომ არის ამის ერთ-ერთი კარგი სიგნალი. პირდაპირ ეთერში ვარ. ჩამრთე თქვეს პირდაპირ ეთერში და გიპასუხებთ პირდაპირ. საუბრობს ელჩებთან დაკავშირებით და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი. ის საუბრობს ფიშერზე თავდასხმასთან დაკავშირებით და ხშირად საუბრობთ ხოლმე თქვენც და მათ შორის პრემიერ-მინისტრიც ორმაგ სტანდარტზე. მაგალითად, როდესაც ფიშერთან დაკავშირებით მოხდა სიტყვების შეურაცხყოფა, ამას ზეებთან დაკავშირებით ამბობენ, რომ ეს არის სისხლის სამართლის საქმე, მაგრამ როდესაც მაგალითად ცალკეულ დეპუტატებზე ჯერ ზიამოყოვლის საქმესთან დაკავშირებით მოხდა ეს ინციდენტი, ამაზე ამბობენ, რომ ეს არის პროტესტის ნაწილი. ამას ამბობენ თქვენთან დაგვიმდელებიც და ამას ამბობს პრემიერი, რომ ორმაგი სტანდარტი არის ყველგან და ყველაფერში. რას გვერდით? ვფიქრობ, უფრო საქმე უფრო რთულ, უფრო ცუდად არის, ვიდრე უბრალოდ ორმაგი სტანდარტი. ესე უბრალოდ კატეგორიზაცია. როგორც ჩანს, ზოგიერთებს კატეგორიებად ყავთ ჩამოყალიბებული ქვეყნები, არსებობს ა კლასის ქვეყნები, არსებობს ბ კლასი, C და ასე შემდეგ. ალბათ კატეგორიებად არის ჩამოყალიბებული და აქედან გამომდინარე ის, რაც მიუღებელი არის ბერლინში, მისაღებია თბილისში. მაგალითად გეტყვით, რომ გახსოვთ თქვენ, მე ამაზე გამოვაქვეყნე კიდევაც ვიდეო შედარება ბერლინში, როგორ ააფეთქეს მაშხალა შენობაში და ამის გამო ადამიანი დაიჭირეს სისხლის სამართლებრივად და თბილისში როგორ ააფეთქეს პარლამენტის შენობა, რაც უფრო მაღალი დაცვის სტანდარტის სარგებელია და ამაზე გვითხრეს, რომ ეს არის მშვიდობიანი აქცია. ამიტომ ზოგიერთის თვალში კატეგორიებად არის სამწუხაროდ, როგორც ჩანს, ჯერ კიდევ სამყარო დაყოფილი. ეს მე-20 საუკუნის შეიძლება რაღაც კუდებია შემორჩენილი ზოგიერთი პოლიტიკური ჯგუფების ტვინებში. რაც ნუ მინიმუმ მას შემდეგ რაც არსებობს გაეროს ქარტია და მას შემდეგ რაც არსებობს ადამიანის უფლებათა ევროპული დეკლარაცია, ამის შემდეგ მაინც უნდა ყველას უნდა მიევიწყებინა, ასე ვთქვათ, სტანდარტიზაცია, უფრო სწორედ ესეთ კატეგორიზაცია ქვეყნების. და ესეც კარგი მაგალითი არის, გუშინ პრემიერმაც ახსენა, მაშინ როდესაც თავად ელჩი ესარჩლება ადამიანს, რომელიც ფიზიკურად თავს დაესხა პოლიციელს და აქაც ხაზს გაუსვამ, რომ ნებისმიერ ქვეყანაში და მათ შორის საქართველოში პოლიციელი უფრო მაღალი დაცვის სტანდარტით სარგებლობს და მაშინ როდესაც გერმანიის ელჩი ესარჩლება პოლიციელზე თავდასხმელს, ფიზიკურად თავდასხმელს და ამბობს, რომ ის არ უნდა მის მიმართ არანაირი დევნა არ უნდა წარმოებდეს, მეორე მხრივ ადამიანი, რომელიც მან ის ვერბალურად შეაწუხა, ამ ადამიანზე გვეუბნება გერმანიის საგარეო სამინისტრო, რომ უნდა მოხდეს სისხლის სამართლებით დევნა. სისხლის სამართლებით დევნა. შეგახსენებთ, რომ ამაზე ჩვენთან როცა ვსაუბრობთ იმაზე, რომ დაიგმოს, ამას არც გმობენ საელჩოები, მათ მიერ დაფინანსებული ადამიანების სიტყვიერ თავდასხმას დეპუტატებზე არ გმობს არც ერთი საელჩო თუ დონორი. როდესაც საუბარი არის ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევასთან დაკავშირებით, ასეთ ქმედების ამბობენ, რომ ეს რაღაც გადამეტებულია და თავად გთხოვენ სისხლის სამართლებრივ დევნას ადამიანისა ფიზიკური, ხო და ამიტომ სწორი ყოფილა, ხო? ამიტომ ხო და საქმე იმაშია, რომ ის კი არა, ჯერ ეს ერთი ის ადამიანი გამოკითხული იყო, ხო იცი? ერთი და მეორე, ასე ხო არ შეიძლება. როდესაც თან მთელი ცინიზმი ამ ისტორიის იმაშია, რომ თავად ელჩი ჩავიდა ბათუმში იმისთვის, რომ გამოსარჩლოდა პოლიციელზე თავდასხმელ ადამიანს და ეთქვა, რომ პოლიციელზე თავდასხმელ ადამიანი არ უნდა დაისაჯოს. და ამ დროს იმ ბათუმში ამ საქმისთვის ჩასული ელჩი ესე ვერბალურად რომ შეაწუხეს, ამაზე ითხოვს სისხლის სამართლებრივ დევნას. უბრალოდ აქ ხო ჩანს ფარისევლობა მთელი ამ პროცესისა. არა, რეაგირება, არა, უყურეთ. სახელმწიფო რეაგირებს ყველა საკითხზე. რეაგირებს და მათ შორის ეს ბატონო შალვა. საგარეო უწყების დონეზეც კი არ დაიგმო, არათუ გამოძიება დაიწყო შინაგან საქმეთა სამინისტრომ. უყურეთ კიდევ ერთხელ ის ადამიანი გამოიკითხა და შინაგან საქმეთა სამინისტროსგან გამოიკითხა კიდევაც და ეს მათი კომპეტენცია არის. უბრალოდ მთელი ცინიზმი იმაში არის, რომ ჩვენ გვიყიჟინებენ, რომ პოლიციელზე ფიზიკურად თავდასხმელი ადამიანი სასჯელის გარეშე იქნა, არათუ გაშვებული, პირიქით ადამიანი გაგმირებული, არა უყურეთ, აგმირებენ, გერმანიის ელჩი იჯდა პლაკატის წინ და აძლევდა ინტერვიუს, სადაც წერია, რომ თავისუფლება მზიას თუ არ ვცდები, ანუ გმირად გვიცხადებს პოლიციელზე თავდასხმელს და თავად ამბობს, რომ ის ვინც ის ვერბალურად, ასე ვთქვათ, შეურაცხყო ან შეაწუხა, არ ვიცით ზუსტად, იქ ზუსტად რა მოხდა, ეგეც არ ვიცით, ის კადრები მაინც ნანახი გვაქვს, ამაზე უნდა მოხდეს სისხლის სამართლებრივი დევნა. რეაქციებს, რეაგირებას რაც შეეხება, ეს არის სამართალდამცავი ორგანოების პასუხისმგებლობა. მე უბრალოდ მინდა ამის პოლიტიკური განზომილება გაჩვენოთ, თუ რამდენად უტიფარი არის ის ფარისევლობა, რომელსაც ხანდახან ვაწყდებით ხოლმე. თანამდებობას და ყავს ახალი შინაგან საქმეთა მინისტრი. როგორ აფასებთ მის რას ქვია, როგორ? რას ქვია რეაგირება და რეაგირება არ არის თქვენ არის? ის ადამიანი პოლიცია, როგორ გათხრათ, პოლიციაში მიიყვანეს და გამოკითხეს. ის დანარჩენს შეაფასებს პოლიცია, და შინაგან საქმეთა სამინისტრო და პროკურატურა შეაფასებს, რეაგირება ყველაფერზე იყო საქმე რაშია იცით? გერმანიის მთავრობის, ევროკავშირის, სხვადასხვა მთავრობების დაფინანსებული ადამიანები, აი როგორც სიტყვიერად თავს ესხმიან პარლამენტის წევრებს, ისე ფიზიკურადაც ძალადობენ მოქალაქეებზე და 9 აპრილს ეს ჩვენ ვნახეთ, როდესაც მათივე თვალწინ, დონორების და ელჩების თვალწინ მათივე დაფინანსებულმა ორგანიზაციებმა მოაწყეს ძალადობის აქტი 9 აპრილს მემორიალთან. და ამაზე არათუ რეაგირება ქონიათ, დაფინანსება შეუმცირეს, რაღაცა შენიშნოს, ერთი სიტყვა არ თქვეს, ერთი სიტყვა არ თქვეს ამის დაგმობის, რომ ემიჯნებიან ამ ყველაფერს. ამიტომ ეს არის, რომ საქართველოს და საქართველოს ხელისუფლება მოქმედებს საერთო სტანდარტით ყველას მიმართ, უცხოეთიდან ვხედავთ ჩვენ კატეგორიზაციას და ის რაც როგორც ჩანს ამ შემთხვევაშიც სხვადასხვა კატეგორიების ვყოფ. საბანკო ცვლილებებთან დაკავშირებით გეკითხებოდით, ახალი შინაგან საქმეთა მინისტრი გელო კელაძე მანამდე ნახეთ, რომ ვახტანგ გომელაურიმ მიიღო თანამდებობის დატოვების გადაწყვეტილება. მის საქმიანობას როგორ აფასებთ და ახალი მინისტრისგან როგორი გამოგენ რომ გაუშვეს მან თავისი თანამდებობა? მან თავად გააკეთა განცხადებაც და განმარტებაც ამასთან დაკავშირებით. ვახტანგ გომელაური გახდათ ყველაზე ხანგრძლივი მინისტრი ერთ-ერთი, როგორც ხვდები, თუ ყველაზე ხანგრძლივი მინისტრი არა საქართველოს მთავრობის კაბინეტში, ქართული ოცნების მთავრობის კაბინეტში. მას მიუძღვის განსაკუთრებული წვლილი იმაში, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ უსაფრთხო გარემოზე საქართველოში, ვსაუბრობთ კანონიერების უზრუნველყოფაზე საქართველოში და განსაკუთრებით ვსაუბრობთ იმაზე, რომ ზუსტად აი ამ არეულობების, რევოლუციების, მცდელობების, რომელიც გარედან იგეგმებოდა, რამხელა რესურსი, ფული, პროპაგანდისტული მხარდაჭერა მათ შორის გარედან იყო ამ ყველაფერში ჩადებული და მას მიუძღვის ასევე განსაკუთრებული წვლილი, რომ ეს რევოლუციები, რომელიც საერთო ჯამში მოწოდებული იყო ძალადობით ხელისუფლების შეცვლისკენ და ვხედავდით ამის მცდელობებს, პარლამენტის შტურმებს და ასე შემდეგ, მოყოლებულ ჯერ კიდევ 2019 წლიდან ამ ყველაფრის გამკლავება უწევდა ბატონ ვახტანგ გომელაურს და ამას წარმატებითაც აკეთებდა, არა მხოლოდ ასე ვთქვათ ამ მხრივ სტაბილურობის უზრუნველსაყოფად, არამედ ზოგადად კრიმინალთა ბრძოლის მხრივ. და გიორგი ბაჩიაშვილის დაკავებაზე გკითხავთ. წითელ ციფრულად ეს ადამიანი დევნილი. გკითხავთ, ეთერში ხართ ჩემთან და გიორგი ბაჩიაშვილის დაკავებაზე სამართალდამცავების მუშაობას რომ შეგვიძლია. პირდაპირ ეთერში სადაც ვარ, იქ არის უპირატესობა. ჩავთეთ პირდაპირ ეთერში და თქვენც გიპასუხებთ. მოკლედ, რაც შეეხება ბაჩიაშვილის დაკავებას, ეს რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი ფაქტია ამ ადამიანი, რომელსაც 11 წელი ჰქონდა მისჯილი საქართველოს მართლმსაჯულების მხრიდან და ის რომ მისი დაკავება მოხდა საქართველოს უსაფრთხოების სამსახურის მხრიდან, აჩვენებს კიდევ ერთხელ, რომ საქართველოში სამართლებრივი სახელმწიფო არის მყარად დამკვიდრებული. ის რომ არავის არ ექნება შესაძლებლობა რომ გაექცეს მართლმსაჯულებას და ამ მხრივაც არის მნიშვნელოვანი, რომ ყველამ იცოდეს, რომ საქართველოს და ქართულ მართლმსაჯულებას ვერ გაიქცევიან და ყველას მოუწევს პასუხისგება საქართველოს სასამართლოს წინაშე და შესაბამისი სასჯელის მოხდა. ყველამ ნახა, რომ ისე ჩატარდა ეს ღონისძიება, რომ ერთი თვის ღერიც კი არ ჩამოვარდნია ამ ადამიანს, ამიტომ განსაკუთრებული მადლობა მინდა გადავუხადო სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს, მის ხელმძღვანელს და იმ დანაყოფებს, რომელიც ამ ოპერაციაში იყვნენ ჩართული. კიდევ ერთხელ ერთი ღერიც არ ჩამოუვარდა, ისე აიყვანეს ადამიანი და დღეს არის ციხეში და იხდის თავის კანონიერ სასჯელს. იმედის ფაზაშია ბატონო შალვა ოპოზიციაში დაპირისპირება აქტიურ ფაზაშია. ნიკა მელიამ გამოაქვეყნა სოციალურ ქსელში ვიდეო, სადაც საზოგადოებას უსვამდა კითხვას, თუ მისცემდნენ ახალ აზარაძეს ან გაღარიას ხმას. რას ნიშნავს ეს უფრო ღია დაპირისპირება? ორი პლატფორმაც იკვეთება. აქეთ ბურჭულაძის, იქეთ სალომე ზურაბიშვილის და მათი პლატფორმებიც რა როლს თამაშობს. როდესაც პრობლემა არ არის მმართველობის არჩევნები, ეს უკვე პრობლემა ოპოზიციაში, რომ მედია ამას ამბობს ხაზარაძეზე დადებულს. საერთო ჯამში პრობლემა, მთავარი პრობლემა რაც აქვს ოპოზიციას, არის ის, რომ ისინი არ არიან საკუთარი ნებით მოქმედი ჯგუფები, არიან გარედან კარნახით, ვნახეთ 26 მაისს აღლუმი როგორ ჩააბარეს ლიტველ დეპუტატს გორბაჩოვის ყოფილ თანამებრძოლს, იქადნებოდნენ რომ უნდა თავად ჩაებარებინათ სალომე ზურაბიშვილს და სხვებს აღლუმი და საბოლოო ჯამში სალომე ზურაბიშვილმა და მისმა გარემოცვამ აღლუმი ჩააბარეს ლიტველ გორბაჩოვის თანამებრძოლ ადამიანს. ესეც აჩვენებს საერთო ჯამში ის იმ მონურ ფსიქოლოგიას, რომელიც ჩამოყალიბებული აქვს რადიკალურ ოპოზიციას. ერთადერთი რაც მათ ამოქმედებს არის გარედან მისული მითითებები და ამიტომაც არის, რომ როდესაც საკუთარი ნებით ადამიანი არ მოქმედებს, ამ დროს ერევათ ყველაფერი. ხედავთ, რომ ვეღარ იმ მდგომარეობაში მიიყვანეს, რომ ყველა მათი ნაბიჯი შეცდომა არის, მათ ვიღაცამ შეაგულიანა, რომ არჩევნების შემდეგ თუ დაიწყებდნენ რადიკალიზაციას, უზრუნველყოფდნენ, რომ მათ ისინი ხელისუფლებაში მოსულიყვნენ უკანონო გზებით და დემოკრატიის გვერდის ავლით, ჩაუფლავდათ ეს რევოლუცია კიდევ ერთხელ და დარჩნენ ეხლა ასე მანდატების გარეშე, იმ სიტყვებით, რომელიც მათ ნათქვამი აქვთ ყველას აბსოლუტურად, რომ ადგილობრივ თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობას არ მიიღებენ და ეხლა ყველა რიგრიგობით ლაგდებიან და ემზადებიან ადგილობრივ თვითმმართველობის არჩევნებს. აი ეს არის საცოდავი ბედი მოღალატისა. აი ეს არის, როდესაც ადამიანი და რა ვიცი, რა თქმა უნდა, ისტორიაში ბევრი ასე ვთქვათ ძებნა და როდესაც ალბათ ისტორიას როცა სხვადასხვა ისტორიას ვკითხულობთ, ვეცნობით და გვისწავლია მოღალატეებზე ვსაუბრობ, გვიკვირდა ალბათ, ხო, ნუ რა ამოძრავებს ადამიანს, რომ საკუთარი სამშობლოს წინაშე წავიდეს. აი შეხედეთ რა ამოძრავებთ ამ ადამიანებს, მელიებს და გვარამიებს და გახარიებს და ხაზარაძეებს, რა ამოძრავებთ, რომ საკუთარ სამშობლოს ღალატობენ და გორბაჩოვის თანამებრძოლ ლიტველ დეპუტატზე ცვლიან თავისი ქვეყნის ინტერესებს. აი ეს არის ხომ რაღაცა გვინდა 100, 200 და 500 წლით უკან წასვლას, ჩვენ თვალწინ პირდაპირ ეთერში, სოციალური მედიით ხდება ეს ყველაფერი და რაც მთავარია, ეს ყველაფერი დარჩება ისტორიაში. ბევრი მოღალატე ისტორიულ წაიშალა, იმიტომ რომ მატიანემ შეიძლება ყველაფერი არ აღწერა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა სამარცხვინო ფურცლები არის ეს ქართული ისტორიისთვის, როცა ჩვენს წიაღში მოღალატეები არსებობენ, მაგრამ ეს ხო აღარ წაიშლება. ეს ხომ დარჩება მომავალ თაობებს, რათა ჩახედავენ ყოველჯერს და როგორც სააკაშვილის მოღვაწეობა სამარცხვინოდ დარჩა და შავ ლაქად ჩვენს ისტორიაში და ასეც იქნება ისტორიაში, როცა ვისწავლით, რომ ეს იყო დიქტატურის, ადამიანის ღირსების შემლახველი, უცხოზე გაყიდული ხელისუფლება, ასევე სამარცხვინოდ დარჩებიან ეს ადამიანები ისტორიაში. ასე რომ ეხლა უბრალოდ საკუთარ, ასე ვთქვათ, ამ მოღალატეობრივ, ასე ვთქვათ, არ მოღალატეობრივ ობელისკს, ასე ვთქვათ, კიდევ უფრო ამკვრივებენ და ამყარებენ. ბატონო შალვა, ბატონო ზურაბიშვილი და ეს ორი ხო, ეს ორი პლატფორმა როგორი არის? ანუ რა ალტერნატივა არის, რა გაერთიანება არის? აქეთ აი მე მგონი ნახეთ, მე მგონი ხო ყოველჯერზე წმუნდებიან, ხომ, რას არ ცდილობენ. აი ხო 26 მაისისთვის დაანონსეს, რომ ჩამოდის ევროპარლამენტის დესანტი, დაანონსეს, რომ უნდა არიონ სიტუაცია. ნახეთ განცხადებები უცხოეთიდან, რომელიც რა თქმა უნდა ამის შემადგენელი ნაწილი იყო. როდესაც თავზე ახტებიან, ასე ვთქვათ, რეალობას და ნახეთ ის მათ შორის მე ერთ განცხადებაზე ვთქვი კიდევაც, რომ ეს სამარცხვინო თავდასხმა იყო 26 მაისს ჩვენ დღესასწაულზე. ეს ყველაფერი იყო პროპაგანდისტული შემზადება იმ დღისთვის, რომ რაღაც მომხდარიყო. ნახეთ რა იყო, რამდენიმე ასეული ადამიანი, რომელიც ვიხილეთ იმ დღეს და ქალბატონი სალომეს არეული საუბარი, რომელიც საბოლოო ჯამში თავადაც არ მოეწონათ. ასეთია კიდე ერთხელ ღალატის გზა. ღალატი ადამიანს ზნეობრივად, მორალურად, ადამიანურად ანგრევს. და როდესაც ღალატის გზაზე დგას ადამიანი, ის ინგრევა, პიროვნება, მისი პიროვნება იშლება საბოლოო ჯამში და ამიტომ არის ამასაც ხედავთ, აი ამ არეულ საუბარსაც, ამ ჩამოუყალიბებლობას, ამ გეგმა არა აქვსაც ის არის. ღალატის გეგმა როგორ შეიძლება არსებობდეს? ღალატი არის სხვისი კარნახით მოქმედება. რა თქმა უნდა, მათ გეგმა არა აქვთ, იმიტომ რომ სხვის გეგმებზე არიან დამოკიდებულნი. ერთად ვენის კონვენციაზე ისაუბრა გუშინ პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ყორბახიძემ ჩვენს ეთერში და ის ამბობს, რომ რამდენიმე ელჩი, მათ შორის ევროკავშირის, გერმანიის დაყოფილი ელჩი ამერიკის, არღვევენ ვენის კონვენციას. რაში გამოიხატება, როცა ამბობთ, რომ ვენის კონვენცია ირღვევა? სხვა კითხვა იყო სალომე, თუ ნებართვა მჭირდება სხვა გერმანიის ელჩის. დიპლომატიური ურთიერთობის შესახებ ვენის კონვენციის 41 მუხლის პირველი პუნქტი ადგენს, რომ დიპლომატებს არ აქვთ უფლება ჩაერიონ ადგილობრივ საკითხებში. ეს მათ შორის გულისხმობს, ალბათ ვთანხმდებით იმაზე, რომ არჩევნებში ჩარევის უფლება მაგალითად არ აქვთ, საარჩევნო კამპანიაში ჩარევის უფლება არ აქვთ, კონსტიტუციურ პროცესში ჩარევის უფლება არ აქვთ. შეგახსენებთ მაგალითებს ევროკავშირის ელჩის ქცევიდან. შეგახსენებთ, რომ მან თქვა, რომ როდესაც ჩვენ გვქონდა იმპიჩმენტის პროცედურა ქალბატონი სალომეს წინააღმდეგ, რომელზეც საკონსტიტუციო სასამართლომ დაადგინა, რომ მან დაარღვია კონსტიტუცია. ევროკავშირის ელჩი გამოვიდა და თქვა, რომ იმპიჩმენტის, ქალბატონი სალომეს იმპიჩმენტი რაღაც ეწინააღმდეგება რაღაც ევროპულ მისწრაფებებს. რაც აბსოლუტურად ზოგადად აბსურდი არის, როგორ შეიძლება კონსტიტუციის დაცვა ეწინააღმდეგოდეს ევროკავშირისკენ სწრაფვას, გამოდის რომ მაშინ ევროპა არა კონსტიტუციის დაცვა, არამედ კონსტიტუციის დარღვევა და თვითნებობა არის. ამიტომ რა თქმა უნდა ის ჩაერია საქართველოს პარლამენტის კონსტიტუციურ უფლებამოსილებაში, რომ ემსჯელა იმპიჩმენტთან არავინ ეკითხება ევროკავშირის ელჩს საქართველოს პარლამენტის საკუთარი ქვეყნის პრეზიდენტის იმპიჩმენტზე რა გადაწყვეტილებებს, ეს არ არის არც მისი როგორც ელჩის კომპეტენცია და ეს არის პირდაპირ დარღვევა ვენის კონვენციის 51 მოხლის პირველი პუნქტისა. მეორე, ბატონმა ჰერჩინსკიმ გააკეთა კომენტარი ქართული ოცნების საარჩევნო ბანერებთან დაკავშირებით, სადაც შედარებული იყო ის თუ რა იქნებოდა საქართველოში იმ შემთხვევაში, თუ კი აი ეს რევოლუციები, რომლებსაც ასე უყიჟინებდნენ, განხორციელებოდა და იქნებოდა ხელისუფლებაში ნაციონალური მოძრაობა და მისი დამქაში NGO-ები. აი როგორი ნგრევა იქნებოდა საქართველოში. გამოვიდა ბატონი ელჩი და ამაზე ზენი უწოდა ამ არავინ ეკითხება უცხო ქვეყნის ელჩს ქართული ოცნება თუ ნებისმიერი პარტია რა საარჩევნო კამპანიას ეწევა. რა თქმა უნდა, ის ამითი ჩაერია საარჩევნო კამპანიაში ქართული ოცნების წინააღმდეგ, რაც არის ვენის კონვენციის 51 მოხლის პირველი პუნქტის დარღვევა. ასევე შეგახსენებთ, რომ ბატონი ელჩი არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე გამოდიოდა და მოუწოდებდა, რომ ამბობდა, რომ საქართველოს ხელისუფლებამ დააცილა ქვეყანა ევროკავშირს, შეაფერხა, შეაჩერა თუ რამე ასე შემდეგ და ახლა უნდა მოსახლეობამ მიიღოს გადაწყვეტილება არჩევნებზე ამასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ამითი ის პირდაპირ მიუთითებდა, რომ ქართული ოცნების წინააღმდეგ მიეცა თქმა და ეს იყო დარღვევა ვენის კონვენციის 51 მუხლის პირველი პუნქტის. ამიტომ სამი ფაქტი გითხარით, რომლითაც მათ არა თუ უბრალოდ შემოერღვა, ვერ გაითვალისწინა, დაუდევრად თუ გაუფრთხილებლობით მოვიდა, განზრახ და უხეშად დაარღვია საქართველოს კონსტიტუციის 51 მუხლის პირველი პუნქტი, რაც არის როგორც საერთაშორისო სამართლის დარღვევა, ასევე არის დიპლომატის პროფესიული ეთიკის დარღვევა. მაგრამ ნუ ამაზეც მიდიან, როგორც ხედავთ, სამწუხაროდ. აი იქეთ გარდავალ და მერე გადავალ. არას განუყურებთ, რომ ეს მალე უნდა ამოქმედდეს. არასამთავრობო. აი არ უპასუხებ და და შემდეგ და ბიძინა ივანიშვილი ერთ ამაზე ვინაიდან თქვენ თქვით წერილთან დაკავშირებით, მაგრამ ჩვენ გვაინტერესებს მიზეზი, როგორც ვიცით, დანიგანს უნდა გადაეცა ბიძინა ივანიშვილისთვის ტრამპის ადმინისტრაციის გზავნილები, თუმცა ივანიშვილმა უარი თქვა შეხვედრაზე. რატომ თქვა ივანიშვილმა დანიგანთან შეხვედრაზე უარი? აქვე გეტყვით, აი ამას რატო გეკითხებით, რომ თქვენ ამბობთ, აი განახებრივია თუ ყოველთვის ამბობთ ამას ერთ გადაცემაში, რომ ჩვენ რომ ვკითხავთ გავიგოთ რა უნდათ ამერიკელებს ჩვენგან და ამას ვერ ვიგებთ. აი რა შანსი რომ გავიგოთ და რა? რაც შეეხება ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებულ კითხვას, ის თუ საჭიროდ ჩათვლის თავად გააკეთებს ამაზე განმარტებას ამ საკითხთან დაკავშირებით. თუ კი ქალბატონ ელჩს სურს რაიმე გზავნილის გადაცემა, მას შევახსენებ, ის აკრედიტებული არის საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროსთან და საგარეო საქმეთა მინისტრი არის მისი უშუალო, ასე ვთქვათ, პარტნიორი საკომუნიკაციოდ, ასევე პრემიერ-მინისტრსაც არაერთხელ განუცხადებია და სხვა დროსაც ჩვენ, რა თქმა უნდა, ელჩებთან ურთიერთობას არასდროს მოვრიდები ვართ. ამიტომ თუ რაიმე სურვილი აქვს, რომ რაიმე გადასცეს, საგარეო საქმეთა მინისტრი, პრემიერ-მინისტრი არიან და შეუძლია არ ვიცი, მე საკომუნიკაციო არის საგარეო საქმეთა მინისტრი ან პრემიერ-მინისტრი, ეგრე ბიძინა ივანიშვილის თანამდებობა საერთოდ მგონი მსოფლიოში არ არსებობს საპატიო თავმჯდომარის თანამდებობა. მაშინ ვინ არის ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლებაში ისეთი, ვინც შეიძლება იყოს ბიძინა ივანიშვილის საკომუნიკაციო, ესე რომ ვთქვათ, ადამიანი და ვისაც შეიძლება ივანიშვილი შეხვდეს? ზოგადად უყურეთ ის რომ პრემიერ-მინისტრმა ღია წერილი მისწერა პრეზიდენტ ტრამპს, ის რომ საქართველოს პარლამენტმა მიიღო განცხადება კონგრესის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, ეს აჩვენებს ჩვენს ღიაობას და მზაობას საჯაროდ ვისაუბროთ იმაზე, თუ როგორ ვხედავთ ჩვენ ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებს და ამაზე გვითქვამს ჩვენ კიდევაც, რომ ბაიდენის ადმინისტრაციამ ფაქტობრივად. დააზიანა საკუთარი და მისი ელჩის ხელით დააზიანა ეს ურთიერთობები და ჩვენ არაერთხელ გვითქვამს, რომ ვართ მზად ამისთვის, ასე რომ თუ კი არის სურვილი, ჩვენში ვგულისხმობ მე საქართველოს სახელმწიფოს და აქედან გამომდინარე თუ კი საქართველოს და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობებზეა საუბარი, კიდევ ერთხელ საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს შეუძლია საგარეო საქმეთა მინისტრის მეშვეობით თუ პრემიერ-მინისტრთან შეხვედრით ეს გადასცეს. არც არის, როცა უყურეთ რაც აი კი ბატონო. საკუთარ პოზიციაზე და დიდი არის განცხადება და მთავარ პასუხს არის, გადავიდეთ სხვა საკითხზე. ის ამბობს, რომ მაშინ, როდესაც პირადი შანტაჟი არის მის მიმართ, ელჩთან დაკავშირებით შეხვედრა და სახელმწიფოს საქმეებზე საუბარი არასწორად მიმაჩნია, ასეთ დროს აუცილებლად მექნება კომპლექსი, რომ გადაწყვეტილება სახელმწიფო საკითხებთან დაკავშირებით ჩემი ინტერესების საპირწონედ ვიღებ, რაც ჩემთვის პრინციპულად მიუღებელი არსებობს. კი ბატონო, ის ამბობს, რომ გაუგებარი არის საერთოდ განცხადება. კი, ეს შეგახსენებ, ზუსტად იდენტური განცხადება იყო მათ შორის, როდესაც ელჩი დეგნანი ცდილობდა თავის დროზე შეხვედრას. არ ჩვენ თანმიმდევრული ვართ ჩვენს მიდგომებში და რაც მთავარია, ჩვენ კეთილსენდისიერები და ღია ვართ პარტნიორობაში. ეს ჩვენ ვაჩვენეთ წლების განმავლობაში და არ დავიღლებით ამის ხსენებით და შეხსენებით. ბოლო 13 წლის განმავლობაში ამერიკის შეერთებულ შტატებზე საქართველოს ხელისუფლების, ქართული ოცნების ხელისუფლების მსგავსად ერთგული პარტნიორი რეგიონში, არ ვიცი, ნაკლებად თუ ეყოლებოდა. მათ შორის იმით, რომ ჩვენ ვიყავით მთავარი გვერდში მდგომი, როდესაც ავღანეთის მისია იყო საჭირო, როდესაც ნატოს წევრების უმეტესობა დაიმალა და გაექცა ომს, ტყვიას და დენთის სუნს. აი იქ ვიყავით ქართველები და იქ დაუდექით გვერდში ამერიკის შეერთებულ შტატებს, არა მხოლოდ როგორც სამხედროები და სამხედრო ძალით, არამედ მათ შორის ამითი ფინანსური შეღავათიც გავკეთეთ ამერიკის შეერთებულ უშუალოდ დამოქმედდეს ეს კანონპროექტი მალე. ის ამბობს, რომ ეს ფული მისთვის არის შანტაჟი, არ და ამერიკულ მხარეს მე შევთავაზე, ეს ფული ჩემთვის მნიშვნელოვანი არის, მითხრათ რაშიც გინდათ დავხარჯავ, ოღონდ მთავარი არის შანტაჟის კი ბატონო, ეს არის თუ არა შანტაჟი, როგორ თავად უწოდებს? კიდევ ერთხელ ეს არის ის, რაც არაერთხელ თქმულა ბატონი ბიძინა ივანიშვილის მხრიდანაც, საჯაროდ მათ შორის ეს პოზიცია იცის როგორც ჩვენმა მოსახლეობამ, ისე იციან ჩვენმა პარტნიორებმა და ის რომ ამ პოზიციას თავის დროზე, ასე ვთქვათ, ყური არ უგდო ბაიდენის ადმინისტრაციამ, ეს თავისთავად ცუდი იყო ამ მხრივ. საგამოძიებო კომისიაზე რომ შეკითხოთ, თუ შეიძლება საგამოძიებო მე მოვალ აქ კომისიასთან დაკავშირებით. ნახეთ, პირადი შანტაჟის ფონზე ჩემთვის ელჩთან შეხვედრა და სახელმწიფო საქმეებზე საუბარი არასწორად მიმაჩნია, ასეთ დროს აუცილებლად მექნება კომპლექსი, რომ გადაწყვეტილება სახელმწიფო კი, სხვა კითხვა მაქვს, ანუ ხო და კითხვა კითხვა. ანუ ბიძინა ივანიშვილი პირდაპირ ამბობს, რომ მას არ შეუძლია სახელმწიფო საკითხებთან დაკავშირებით ჩემი პირადი ინტერესების საპირწონედ მივიღო რაიმე, ანუ სახელმწიფო ინტერესების წარმოდგენა არ შეუძლია ბიძინა ივანიშვილს საკუთარი პირადი ფინანსური მდგომარეობიდან გამომდინარე. ანუ ეხლა თქვენ უღურეთ რომ ბიძინა ივანიშვილს დაეცა საქართველოს ინტერესები, მივიოდა მას უღურეთ ან მაგრამ ამ დროს გამოდის ივანიშვილი. თუ კი ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს სურს რაიმე გზავნილის გადაცემა საქართველოს სახელმწიფოსთვის, არის საგარეო საქმეთა მინისტრი, არის პრემიერ-მინისტრი და არავის შეუზღუდია, რომ შეხვდეს მას და არ შეუთავაზებია როგორც ხვდება. უღურეთ, აი ხო ხედავთ, რომ ეს საკითხი მე მგონი 2022 წლიდან ამ პოზიციას ისმენთ და ხო ხედავთ, რომ ყოველ ჯერზე აღმოვჩნდით ჩვენ და ბიძინა ივანიშვილი მართალი. ხო ყოველ ჯერზე ასე ხდება. მოდი გამოცდილებას დავეყრდნოთ და ვნახოთ თუ 2022 წელს ეს პოზიცია გაჟღერდა და მართალი აღმოვჩნდით, 23-ში მართალი აღმოვჩნდით, 24-ში მართალი აღმოვჩნდით, ალბათ რომაის 25-შიც მართლები ვართ. ესეც ხომ ასე არის. ამიტომ ის სხვა საკითხებია. იცით რომ ის შეხვედრა მერე არ შედგა. სწორედ არ გიპასუხია, მეც საგამოძიებო კომისიის მნიშვნელობასთან დაკავშირებით. რომელიმე ლიდერთან. არც ირაკლი კობახიძე ახსენა, არც მაკა ბოჭორიშვილი მოითხოვა ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრა. ეს სწორედ იმის დასტური ხო არ არის, რომ არ აღიარებთ ეს მთავრობას ლეგიტიმურ მთავრობად? უბრალოდ ეს მას უნდა კითხოთ, რაც შეეხება საქართველოს ხელისუფლებასა და ამერიკის ხელისუფლებას შორის ურთიერთობას, ჩვენ ვიხილეთ პრეზიდენტ ტრამპის წერილი და მე მგონი პრეზიდენტ ტრამპის წერილი უფრო ცოტა მეც ნიშნავს, ვიდრე სხვა რაიმე საკითხი. სამოქალაქო კომისიის მნიშვნელობა საზოგადოება ამას განიხილავს. არა, მე არ ვიცი, ეს მას უნდა კითხოთ, ვისთან უნდა შეხვედრა, ვისთან არ უნდა და ვისთან რატომ უნდოდა და ვისთან რატომ არ უნდოდა, ეს მას უნდა კითხოთ, მე არ ვიცი. ეხლა მას შეხვედრები მათ შორის საგარე საქმეთა მინისტრთანაც აქვს ხოლმე, ასე რომ ესეც არ არის პრობლემა. საჭიროება საგამოძიებო კომისიის ვხედავთ ჩვენ, რომ პირდაპირ ტრანსაქციით საზოგადოება უყურებს იმის ხდომებს, დღესაც გაიმართა, რამდენად მნიშვნელოვანი არის და მანდატის გაფართოების საკითხი. დროებითი საგამოძიებო კომისიამ უკვე 30 სხდომა ჩაატარა, 100-ზე მეტ პირს მოусმინა და რამდენიმე გამონაკლისს თუ არ ჩავთვლით გიორგი გახარიას თუ სხვა რამდენიმე პირს შეიძლება, ჩვენ ალბათ 100 ადამიანის ტრაგიკული ისტორია მოვისმინეთ. აი ეს იყო ის რეჟიმი, რომელიც 2012 წლამდე ჩახუტებული ყავდა ევროკავშირსაც. შეგახსენებთ, რომ ამ რეჟიმის წარმომადგენლებს მისცა უვიზო მიმოსვლა 2010 წელს, რეჟიმის, რომელიც აწამებდა ხალხს ციხეებში, ბიზნესს არ ეკეტებდა და სხვა რაც, ასე ვთქვათ, ამ რეჟიმის დამახასიათებელი იყო, აი ამ რეჟიმის ელიტას მისცა უვიზო მიმოსვლა, ხოლო ქართველი ხალხი დაგტოვა სავიზო რეჟიმში და მხოლოდ ქართულმა ოცნებამ შეძლო, რომ შემდეგ 2014 წელს ხელმოწერით და 2017 წელს უკვე იმპლემენტაციით ყოფილიყო ჩვეულებრივ მოქალაქეებსაც უვიზო რეჟიმი. აი ამ რეჟიმს, აი 100 ტრაგედია მოისმინეთ და ამ 100 ტრაგედიას ალბათ ერთ ყურში უშვებენ დღესაც და მეორე და ერთში უშვებენ, მეორედან გამოუშვებენ ხოლმე ამ ტრაგედიებს, რასაც ისმენენ და ასევე ყავდათ. შეგახსენებთ, რომ აი დღესაც აქ არის თუ არ ვცდები გორბაჩოვის თანამებრძოლი რასა იუკნევიჩიანე დღესაც თბილისში არის. შეგახსენებთ, რომ ზუსტად იმ დროს, აი იმ დროს, როდესაც აწამებდნენ პატიმრებს და ბიზნესის რეკეტი მიდიოდა, 2008, 9, 10 წლებში ქალბატონი იუკნევიჩიანე იყო ლიტვის მთავრობის წევრი. ხოლო მთავრობის ხელმძღვანელი იყო ბატონი კუბილიუსი. აი ლიტვა მაშინ რომელიმე განცხადება გახსოვთ ქალბატონი რასასი, როგორც ლიტვის მთავრობის წევრის, ან მისი პრემიერ-მინისტრის რამე განცხადება გახსოვთ, რომ წამება დაეგმო საქართველოში, მედიის მიტაცება დაეგმო, ან რამე. ეს ხალხი არათუ იხუტებდა, იმ ხალხის წახალისებული იყო ზუსტად და იმ ხალხის შემოქმედება იყო მიხეილ სააკაშვილი. ამიტომ ახლა ეს კომისია ეხება მათ შორის მიხეილ სააკაშვილის მფარველებს. სინამდვილეში მათაც ვახედებთ საკუთარ სარკეში, როგორი დიქტატორული რეჟიმი შეგვიქმნეს 21 საუკუნეში ქართულ ხალხს. ევროპელებმა და მათ შორის ზოგიერთმა ამერიკელმა, რომელიც მიხეილ სააკაშვილის მფარველი არის დღემდე და დღემდე ქვეყანას აწვალებენ სააკაშვილის ხსენებით. ამიტომ ეს კომისია თავის საბოლოო ვერდიქტს და ასე ვთქვათ ანალიზს დადებს და ყველა კიდე ერთხელ უკვე ფაქტებზე დაფუძნებთ. ყველას დაულაგებთ ფაქტებს, ევროპარლამენტსაც, ევროკომისიასაც და სხვებს, ვინც სააკაშვილს მფარველობდნენ, ყველას დაულაგებთ ფაქტებს, თუ რასთან ქონდათ საქმე, როგორ ხუჭავდნენ თვალს დიქტატორზე, როგორ ხუჭავდნენ თვალს მწამებელზე, როგორ ხუჭავდნენ თავს რეკეტიორზე და დღეს როგორ ბედავენ საერთოდ, რომ ესარჩლებიან ასეთი კრიმინალის ჩამდენ ადამიანებს. მოვალ. აი სულ სამნი დავრჩით და მოვჭრით. ახლაც არ აპირებს დარეგისტრირებას, ყოველ შემთხვევაში ასეთი არის მათი პოზიცია. ფარას მნიშვნელობა და ის მალე დამოუკიდებლების რამდენად საჭიროა. ხო, აი მნიშვნელოვანი ტესტი იქნება. 1 ივნისიდან შედის ამერიკული კანონი ძალაში და ვნახოთ ამერიკულ სტანდარტს მაინც თუ დაიცავს NGO სექტორი და მათი დონორები. აგერ არის ამერიკული სტანდარტი, აგერ არის ამერიკული კანონი. ვნახოთ ერთი ისინი ფარისევლობდნენ, როდესაც რაღაც ნორმები არ მოსწონდან, თუ რაიმე რეალური შენიშვნა ქონდათ. პირდაპირ ერთი-ერთში გადმოღებული კანონი, რომელიც მოქმედებს ტრამპის ამერიკაში, ეხლა თქვან, ან არ მოსწონთ ტრამპის ამერიკა, ან არ მოსწონთ ამერიკული კანონები, ან არ მოსწონთ ამერიკული სტანდარტები და მაშინ ჩვენ რას გვეჩვენია, წავიდნენ და იციან სადაც არის საელჩო და იქ გააპროტესტონ, ან დაემორჩილონ ამ კანონს ერთი. და მეორე გამზომილება აქვს ამ კანონს, ეს არის დონორები, რომლებიც აგულიანებენ თავის NGO-ებს, რომ არ დაემორჩილონ კანონს. ესეც არის დარღვევა ზოგიერთი ელჩი მათ შორის, რომელიც აგულიანებს NGO-ებს, რომ არ დაემორჩილონ კანონს და ისინი დაეხმარებიან ყველანაირად, რომ შემდეგ რაღაცა თუ იყო ამაზე რეაქციები, ატეხონ მერე სკანდალი და ვაი ვიში. აი ამ დონორებს და ამ ელჩებს ვეტყვი, რომ 41 მუხლის პირველი პუნქტი ასევე გულისხმობს, მისი პირველი წინადადება, რომ დიპლომატებმა პატივი უნდა სცენ ადგილსამყოფელი ქვეყნის კანონმდებლობას. ყველა, ვინც ეუბნება დღეს NGO-ებს, რომ არ დაემორჩილო კანონს, ყველა ეს ადამიანი არღვევს ვენის კონვენციის 41 მუხლს და ნუ არღვევს თავის დიპლომატიური ქცევის სტანდარტსაც ასევე. ასე რომ ყველას მინდა რომ აქედანვე მოუწოდო, რომ არ უარყონ ამერიკული სტანდარტი და არის აგერ ამერიკული სტანდარტი და ვნახავთ ეხლა საერთო ჯამში სინამდვილეში რაღაც სტანდარტების საკითხი ქონდა თუ მათ სურთ რომ ფარულად იმოქმედონ და სამწუხაროდ დღესაც ვხედავთ NGO-ებს და დონორებს, რომლებიც აგრძელებენ ფარულ საქმიანობას. სხვათა და აქ კიდევ ერთხელ ერთ რამეს ვიტყვი. აი ეხლაც რო იყო შანსი თავის დროზე, როდესაც ჩვენ დავიწყეთ პირველად ინიცირება კანონის, მანამდე მე საუბარი მქონდა ელჩებთან, დონორებთან, რომ პროაქტიულად თავად შეექმნათ ისეთი პროცედურა, რომლითაც ქართულ ხალხს გამჭვირვალედ ეტყოდნენ რა ფული შემოდის და რაში იხარჯება. თავად გაეკეთებინათ, თუ არ უნდათ რომ სახელმწიფოსგან იყოს ეს რეგლამენტირებული. არ გააკეთეს. ერთხელ, ორჯერ, 17ჯერ არ გააკეთეს. აი ეხლაც ხო შეეძლოთ. აი თავად თუ არაფერი დასამალი არა აქვთ. თავად ხო შეეძლოთ გაესაჯაროებინათ საკუთარ ფინანსები. მალავენ ევროკავშირის საელჩოც მალავს, სხვა საელჩოებიც მალავენ. საფრანგეთის საელჩომ ნაციონალური მოძრაობის ლიდერებს მისცა ფული. ნაციონალური მოძრაობის ლიდერებს და აქ ჩვენ თვალში ნაცარს გვაყრის, რომ ტურისტული მარშრუტები უნდა დახაზნოსო. ამ ფულის აღებიდან ზუსტად ორ კვირაში ამ ორგანიზაციამ გააკეთა ექსტრემისტული განცხადება, რომ პარლამენტს არ ვაღიარებთო. აი ამაში გამოდის, რომ ან საფრანგეთის საელჩომ უნდა გაემიჯნოს ეხლა სოვლაბის ამ ექსტრემისტულ განცხადებას, ან გამოვა, რომ ეს საფრანგეთის საელჩოს დაფინანსება მიდის ექსტრემიზმში. ეს არის ორი ვარიანტია, სხვა ვარიანტები არ არსებობს და ეს დუმილი, დამალვა, გაუმჭვირვალობა, რასაც ირჩენენ ზოგიერთი საელჩოები, ეს გაუმჭვირვალობა, რომ პრობლემაა ევროპაში, ეს ვნახეთ მათ შორის ევროკავშირის აუდიტის დასკვნაში, რომელმაც ამხილა, რომ ევროპული გრანტები იხარჯება გაუმჭვირვალედ და იხარჯება ისევე როგორც ამერიკულები იხარჯებოდა. და დღეს ამას საერთოდ არ იმჩნევს ევროკავშირის ელჩი, მიუხედავად მრავალი მიმართვისა, ის რომ ამდენი თაღლითობა იქნა მხილებული, დაიხურა ორგანიზაციები, ევროკავშირის აუდიტმა დაადგინა, რომ ევროკავშირის ფული იხარჯება არამიზნობიურად, ევროკავშირის ელჩის რეაგირება არის ნული, რაც აჩვენებს მხოლოდ ერთ რამეს, რომ არ არის არანაირი მზაობა, რომ ის ფარული სქემები, რომელიც არსებობს საქართველოში, გახდეს გამჭვირვალე. ბაჩიაშვილს დაკავშირებით კითხავს, როგორ აფასებთ სუსის ოპერაციას და რამდენად მნიშვნელოვანი ღონისძიებაა ჩატარებული? რაც შეეხება ბაჩიაშვილის დაკავებას, უპირველეს ყოვლისა ეს აჩვენებს, გავიმეორებ კიდევ ერთხელ, რომ საქართველო როგორც სამართლებრივი სახელმწიფო შედგა. 11 წელი აქვს ამ ადამიანს ჰქონდა მისჯილი და ემალებოდა ქართულ მართლმსაჯულებას და ამ ღონისძიებით აღსრულდა მართლმსაჯულება და საქართველო აჩვენა, რომ ის არის არა მხოლოდ სამართლებრივი სახელმწიფო, არამედ უმაღლესი სტანდარტებით მოქმედი სამართალდამცავი ორგანოებით, ის რომ ერთი ღერით მისა არ ჩამოვარდნია ამ ადამიანს, ისე მოხდა მისი დაკავება, აჩვენებს თუ როგორი პროფესიონალიზმით მუშაობს ჩვენი უსაფრთხოების სამსახური და რამდენად სტანდარტების შესაბამისად მუშაობს ჩვენი უსაფრთხოების სამსახური. და კიდევ ერთხელ ეს არის შეხსენება ყველასთვის, ვინც კანონის წინააღმდეგ მიდის, რომ მართლმსაჯულება ყველას მიმართ დადგება. გელა გელაძე შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობას რა მოლოდინები გაქვთ გელა გელაძეს? ვთქვათ, ახალი მინისტრებმაც დაიკავებს? უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, წარმატებას ვუსურვებ. ის გახლავთ გამოცდილი ადამიანი, რომელიც იცით, რომ ბოლო პერიოდში მინისტრის მოადგილეებისგან, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილის თანამდებობაზე მუშაობდა, ასე რომ ამ მხრივ ამ მიმართულებითაც მას მნიშვნელოვანი გამოცდილება აქვს და ზუსტად ამ გამოცდილებაზე დაყრდნობით დარწმუნებული ვარ, რომ იქნება წარმატებული შინაგან საქმეთა მინისტრი და ვუსურვებ ამ მხრივ საუკეთესო შედეგებს. გისმენთ. მინისტრის თემაზე მაინტერესებს ასეთი რამ. აი ხო. გელა გელაძე, რომელიც ახლად დაინიშნა გოგოლაურის ადგილზე. ოპოზიცია, იმიტომ რომ მისი წასვლა გამოცდილება მოსდევს მუშაობას მათ შორის დავით გოდოლას და ვანო მერაბიშვილის ხელმძღვანელობით წავაყო მოძრაობებში. ეს არის კომისიის საკითხი, არ ვიცი რა მხრივ შეიძლება ქონდეს მას შემხებლობა კომისიისთვის საინტერესო საკითხებთან დაკავშირებით, ასე რომ ეს კომისიის სამსჯილო საკითხია. როგორც ვიცი, ამ ინფორმაციის საინტერესო წყარო ხო იქნებოდა რა კომისიის? არ ვიცი, ხა იმ კომისიაზე გია ვოლსკიც იყო მისული, სხვა დეპუტატებიც იყვნენ მისულები, რა ვიცი, რამე საინტერესო. რას უნდა მეუბნებოდი? ვანო მერაბიშვილთან. აი, ასე გეუბნებათ, რომ ვანო მერაბიშვილთან მუშაობდა. 2000 ბატონი გელაძე 2012 წლიდან არის სხვადასხვა თანამდებობებზე, მათ შორის ძალოვან უწყებებში და ამ მხრივ მხოლოდ წარმატებული აქვს საქმიანობა. წლამდეც იყო იქ ძალოვან უწყებებში სხვადასხვა თანამდებობებზე. გასაგებია, ამ ქვეყნის მოქალაქეები ვართ ბევრი. ამ ქვეყნის მოქალაქე ვართ ბევრი, ეხლა რა გინდა მოქალაქე არ ინიშნება იმერის საქმეთა მინისტრად და ის დანიშნეს ჩვენ უმაღლეს თანამდებობაზე, ხო? კი ბატონო, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მისი ბიოგრაფია, მისი წარსული, მათ შორის მისი პროფესიულ საქმიანობასთან დაკავშირებული ყველა დეტალი არანაირ ეჭვს არ იწვევს და აქედან გამომდინარე ეს გაწყვეტა. მათ შორის ირაკლი კობახიძე აცხადებდა, რომ არც ერთი ნაცი არც ერთ უწყებაშიო და რატომ ის არასდროს ყოფილა პარტიის წევრი, ის არასდროს ყოფილა პარტიული, და კიდევ ერთხელ სხვადასხვა საჯარო სამსახურში ბევრი ადამიანი, რამდენიმე ათასობით ადამიანი მუშაობს საჯარო სამსახურში, მუშაობს და მათ შორის დღემდე მუშაობს ადამიანები, რომლებიც აცლეულებია საჯარო სამსახურში არიან. აქ მნიშვნელოვანი არის ინდივიდუალურად ყველა ადამიანის კეთილსინდისიერება და პროფესიონალიზმი და ამ მხრივ მიიღება გადაწყვეტილება. არაჩავრობის ინდექსით საქართველო ისტორიულ ახლო შეფასებით მაჩვენებელზეა გამჭვირვალობის კუთხით მე-12 ადგილზე დაწინაურდა. როგორ შეაფასებთ, რამდენად მნიშვნელოვანია და რისი დამსახურებაა ეს მაჩვენებლები? არ ვიცი, იმედი მაქვს ევროკავშირის ელჩი შეაფასებს რაიმენაირად, რა ვქნათ, ვის დაუჯეროთ იმ ცილის წამებას, რომელიც საქართველოს მიმართ მოდის სხვადასხვა დიპლომატის თუ პოლიტიკოსის მხრიდან, რომელიც ნუ უბრალოდ რა გითხრათ, ჩამოყალიბდნენ სტაჟიან ცილის მწამებლად საქართველოს წინააღმდეგ. მათ დაუჯეროთ და რომელიც მხილებული იყვნენ რამდენჯერმე სტრასბურგის სასამართლოს მიერ, თუ დაუჯეროთ ობიექტურ შეფასებებს. ჩვენ მაინც ვარჩევთ, რომ ობიექტურ შეფასებებს დაუჯეროთ და სტრასბურგის სასამართლოს დაუჯეროთ და აქვე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ვინაიდან ეხლა ესეც მიმდინარე თემა არის ჯაფარიძეს დაკავებასთან დაკავშირებით, აგერ ნიკა მელიაც უარს ამბობს, რომ დიახ, მელიაც უარს ამბობს, რომ გადაიხადოს გირო. ნუ ეხლა მართალია ხატოვანი გამოთქმა არის, რომ იგივე კინოს გვაჩვენებენ, მართლა იგივე კინოს გვაჩვენებენ. როდის იყო 4 წლის წინ დაიწყო კინო 2021 წლის თებერვალში, როდესაც ნიკა მელიამ უარი განაცხადა გირაოს გადახდაზე და ამის გამო მოხდა მისი პატიმრობით ჩაბარდება. ლიტვის ელჩი მივარდა პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით მივარდა ნაციონალური მოძრაობის ოფისში, სადაც გამაგრებული იყო ნიკა მელია და არ ემორჩილებოდა პოლიციას და არ აპირებდა. აი ხო და უყურეთ, არ აპირებდა რომ ჩაბარებოდა პოლიციას. ლიტვის მაშინდელი ელჩი მივიდა და სოლიდარობა გამოუცხადა კრიმინალს. ანუ ევროკავშირის წევრმა ელჩი წარმოადგენს თავის ქვეყანას, ანუ ევროკავშირის წევრმა ქვეყანამ სოლიდარობა გამოუცხადა კრიმინალს. ნუ წარმოგიდგენიათ რა დონეზე არის ევროპული ღირებულებები ამ საელჩოს მაგალითზე, ხომ? გამოუცხადა, რა ქვია, სოლიდარობა. შემდეგ დაკავების შემდეგ ბრიტანეთის ელჩი შეშფოთდა, დანიის თუ ნორვეგიის ელჩი შეშფოთდა, ნუ ლატვია, ესტონეთს არ ვიტყვი, ვინაიდან ისინი ზოგადად შფოთავენ საქართველოსთან დაკავშირებით. ყველამ, ასე ვთქვათ, დაგუგმო, გაგკიცხა. სამი წელი, ესე იგი, არ დაიშურეს არანაირი ენერგია, რომ საქართველოს რეპუტაცია შეელახათ ნიკა მელიას საქმესთან დაკავშირებით. მე პირადად მაშინ რომ მიწევდა სხვადასხვა ვიზიტები, მათ შორის ბრიუსელში, მახსოვს, რომ ესე იგი, ნუ აი ამ თემას არ უნდოდათ რომ გაცდენოდნენ ზოგიერთი ევროპარლამენტარი, რომ მელია გაუშვი, არ გაუშვი, იყო მართალი თუ არ იყო მართალი. სამი წლის თავზე, 2023 წელს, სტრასბურგის სასამართლომ თქვა, რომ ლიტვის ელჩი იყო მტყუანი, რომ ის ადამიანი, ლიტვის ელჩი რომ მივიდა, ეს ადამიანი ცილს წამებდა საქართველოს სახელმწიფოს, რომ თითქოს იქ ხდებოდა რაღაც უკანონო, რომ ბრიტანეთის ელჩი ცილს წამებდა საქართველოს, რომ ნორვეგიის ელჩი ცილს წამებდა საქართველოს და სხვები ვინც ამას, ეს თქვა პირდაპირ სტრასბურგმა. შავი თეთრზე დაწერა, რომ. საქართველო, მისი მართლმსაჯულება იყვნენ მართლები და თქვენ ელჩებო და ევროკავშირებო და მისო წევრო ქვეყნებო, თქვენ იყავით ყველა მტყუვანიო. თქვენ გინახავთ ლიტვის ელჩი რომ გამოსულიყო ბოდიში მოეხადა, ის ძველი ელჩი ჯერ კიდე ადგილზე იყო, როდესაც სტრასბურგის სასამართლო გამოვიდა, ეხლა ახალი ელჩი. ის ელჩი გამოვიდა ბოდიში მოეხადა. ბრიტანეთის ყოფილი ელჩი ადგილზე იყო, როდესაც სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება გამოვიდა, რომ ბოდიში ითქვა, რომ საქართველოს ხელისუფლებას ბოდიში, რომ თქვენს წინააღმდეგ ცილის წამებას ვაწარმოებდი. აი ეს ბოდიშსაც კი არ მოიხდია. აი ეხლა ხო არ ვიცი ეხლა უყურეთ, ხო რო შევხედო. ნუ აბა რა უნდა ქონდეთ ხა სამართლებრივად შეხედეთ რა ხდება. არის გირავი ხო ერთი-ერთში არის უმარტივესი კაზუსია, ხო? არის საკითხი, არის გირაო. თან ეს გირაო იმას კი არ ნიშნავს, რომ ვიღაცამ ესე ფულები უნდა ატაროს, ასე ვთქვათ და რიცხოს ბანკებში, აგერ ნახეთ გიორგი ვაშაძემ უძრავი ქონება, ასე ვთქვათ, გარანტიად ჩადო. არავინ არ თხოვს, ასე ვთქვათ, ფულის ტარებას აქეთ-იქეთ. ანუ მარტივი საკითხია, როგორ ზუსტად მეორდება ერთი-ერთში იდენტური საკითხია. არის გირაო, გირაოს თუ უზრუნველყოფ არანაირი წინასწარი პატიმრობა არ არსებობს, თუ არ უზრუნველყოფ, მაშინ სავარაუდოდ შეიძლება იყოს ეს არის სტანდარტი და პრაქტიკა. აი დღეს გამოვიდეს ეხლა აი ბრიტანეთის ელჩი გამოვიდა, უნდა ინგლისურად თქვას, უნდა ქართულსაც ხედავთ რომ ეჭიდება და შეუძლია ქართულადაც თქვას და მოუწოდოს ნიკა მელიას რომ გადაიხადოს გირაო ან უზრუნველყოს გირაო. თუ არ გააკეთებს ამას, აი ხვალ თუ იქნება მსჯელობა იმაზე რომ პატიმრობით შეეფარდოს თუ არა, არ ვიცი ხვალ არის თუ ზეგ არის როცა არის მსჯელობა ამაზე და თუ კი გადაწყვეტილება იყო მსგავსი როგორც ზურაბ ჯაფარიძის შემთხვევაში და ანალოგიური შემთხვევა არის, აი მერე რო გამოვა, აქედანვე წინასწარ ვამბობ, აი მერე რო გამოვა ბრიტანეთის ელჩი, რო გამოვა ლიტვა, ლატვია, ესტონეთის ელჩები, სხვა ელჩები რო გამოვლენ, აი ყველას თუ საჯაროდ იტყვიან, ჯერ ბოდიში მოიხადონ წინაზე რო ცილის წამება იყო საქართველოზე, მელიას წინა შემთხვევაში, ჯერ ბოდიში მოიხადონ, თქვან რომ შეგვეშალა, შევრცხვით, ქართულ ხალხის წინაშე ბოდიშს ვიხდით ამ ყველაფრისთვის და მერე იგივე წრეზე წავიდნენ და მერე სამი წლის შემდეგ კიდე ბოდიში მოგვიხადონ. კი ბატონო, მერე იმ წრეზე წავიდნენ, მაგრამ ჯერ ბოდიში მოიხადონ, რაც გვაკადრეს ქართულ სახელმწიფოს ნიკა მელიას წინა შემთხვევის შესახებ. ასე არ არის უპასუხისმგებლო ჩახვიდე ქვეყანაში, არისო სიტუაცია ცილის წამო იმ სახელმწიფოს, აბრალო თითქოს ადამიანებს ციხეში ყრის ყოველგვარი საფუძვლის გარეშე, მერე გამოხვიდე და ისაუბრო რაღაც ღირებულებებზე, რომელიც სინამდვილეში, რომელსაც სინამდვილეში არ მისდევ. ბოლო და ის არ იწყება შეხვედრას. არა, ბატონო შალვა, ბოლო ორ კითხვას უპასუხებ და კი ბატონო. სამზე შევახსენებ იმას, რომ დააკავეს. აი აქამდე ხო უპასუხებდი. ბატონო. არა, სუსის განცხადება. საზღვართან და ჩვენ ემირატებს ვესაზღვრებით თქვენი აზრით? ხო და ანუ სად დააკავეს? დააკავეს სადაც სადახლოს და სადახლო ემირატებშია? ანუ აქედან დასკვნა სად დააკავეს? ვრცელდება ინფორმაცია, რომ დააკავეს ემირატებში. როგორ ვრცელდება სუსის ინფორმაცია ამ წუთას თქვი და გარდიანმა დააკავა? კარგით. კარგით, ხო, გარდიანი რომელიც ავსერე ჯერ ეს ერთი კრიმინალის ინტერვიუს რო ავრცელებს, ეს კიდე ერთხელ აჩვენებს საერთოდ, რომ ეს დიდი ალბათობით ნაყიდი სტატია არის. იცით რომ მილიარდები აქვს ამ ადამიანს მოპარული და როგორმე ალბათ ერთი ორი კრიპტოვალიუტა ჩაურიცხა ვიღაცას. დიდი ეჭვი მაქვს და გონივრული ეჭვი, რომ ეს არის ნაყიდი სტატია. კრიმინალთან თორე სხვა რა ინტერესი უნდა ჰქონოდა გარდიანს ვიღაც ქართულ კრიმინალთან დაკავშირებით. რაც შეეხება მის დაკავებას, განცხადება მოისმინეთ სუსის, რაც არის და მე ვიცი, ალბათ. არ ვიცი მე რითი იძებნება, მე ვიცი რომ ადამიანს მისჯილი აქვს 11 წელი. ჩემი მიერ როგორ არის მე საერთო სასამართლოში არ ყოფილვარ, ქართული მართლ სახელმწიფოს მიერ აქვს მისჯილი. ხა თქვენ შეიძლება სააკაშვილის 11 წელიც არ გჯერათ, მაგრამ ნუ ამასობაში. ერეკლე გეწაძესთან დაკავშირებით მინდა რომ გკითხოთ, გავლოვისგან ისმენს და იღებს ქებას. ერეკლე გეწაძე. პერფორმანსი გახსოვთ ორი არიდან, სადაც რუსეთის როსტევან დაკავშირებული პერფორმანსი. გავლოვი ათვეს ირაკლი ყობახიძეს. აი ეს როგორ შეიძლება რომ შეფასდეს და უხერხული უნდა იყოს თუ არა ეს თქვენთვის და თქვენი პარტიის ლიდერისთვის? ჩვენ ჩვენს პოლიტიკას არ ვაწყობთ სხვა ქვეყნების წარმომადგენლების განცხადებებს. მე მგონი ეს არის მთავარი, მთელი ჩვენი მთავარი ღერძი, მთელი მთავარი ღერძი ჩვენი პოლიტიკისა ხო ეს არის და განსაკუთრებით ბოლო სამი წლის განმავლობაში ხო ამას ხედავს ქართული ხალხი, რომ მნიშვნელობა არ აქვს გეოგრაფიულ მიმართულებას, საიდან არის ესა თუ ის განცხადებები. ჩვენ მოქმედებთ მხოლოდ. ქართული ხალხის ინტერესებით, მხოლოდ იმ ამოცანების მიხედვით, რომელიც ჩვენი ეროვნული ამოცანები არის. ზოგი კარგს იტყვის, ზოგი ცუდს იტყვის, ეხა ვინც რას იტყვის, ეხა იმის მიხედვით ხო არ ვიცი. ბატონო შალვა, ევროპარლამენტარებთან დაკავშირებით მინდა რომ გკითხოთ, უმძიმესი შეფასებები გააკეთეს ამ ადამიანებმა სამდღიანი ვიზიტის შემდეგ ჩვენს ქვეყანაში და პირდაპირ თქვეს, რომ საქართველო ამჟამინდელი მთავრობა არ აღიარებენ თქვენს ჩატარებულ არჩევნებს და ასევე ამბობენ, რომ ქართული ოცნება რუსეთისგან დავალებებით იღებს დავალებას, რომ deep state-ზე ისაუბროთ, რომ რუსეთის დავალება არის ისაუბროთ deep state-ის თეორიებზე, რომ ეს მათი თქმით არის ბავშვური ზღაპრები მხოლოდ და მხოლოდ და მეტი არაფერი და გააგრძელებენ, როდესაც დაბრუნდებიან ევროპარლამენტში ზეწოლას ქართულ ოცნებაზე. რას ფიქრობთ თქვენ ამ უმწვავეს განცხადებებზე და შესაძლებელია უახლოეს პერიოდში დამტკიცდეს რეზოლუცია, სადაც იქნება საუბარი დღეს დასახელების. უპირველეს ყოვლისა, მე სანამ ეს დელეგაცია ჩამოვიდა, რომელიც ქალბატონი რასა იუკინევიჩიენის შეკრული არის, ვთქვი კიდევაც, რომ მე იმედი მქონდა, რომ პირველი რასაც გააკეთებდა ქალბატონი რასა იუკინევიჩიენე, როდესაც ფეხს დაადგავდა ქართულ მიწაზე, ბოდიშს მოუხდიდა ქართულ ხალხს მისი ფაშისტური განცხადებების გამო. მე როგორც ხვდები ყოველ შემთხვევაში არ შეიძლება გამომრჩა, მას ბოდიში არ მოუხდია ქართული ხალხისთვის მისი ფაშისტური განცხადებების გამო. რაც მე მაფიქრებინებს, რომ ეს განცხადებები, სადაც ის ამბობდა, რომ ხალხი არის დამნაშავე, სადაც ის ამბობდა, რომ ინფექცია არის ოცნება და ეს უნდა მოვიცილოთ, ეხლა ინფექციებს და დამნაშავე ხალხს როგორ ეპყრობოდნენ ისტორიის სხვადასხვა მონაკვეთში, ეს ძალიან კარგად ვიცით და ამიტომაც ეს რა თქმა უნდა ფაშისტური განცხადებები იყო და ვინაიდან მან ბოდიში არ მოიხადა, ეს მე მაფიქრებინებს, რომ ეს არ იყო წაცდენა ან დაუდევარი განცხადება, არამედ ეს იყო განზრახვა, რომელსაც ის იზიარებს. აქედან გამომდინარე, ადამიანი, რომელიც აკეთებს განზრახ ფაშისტურ განცხადებებს, არის ფაშისტი. შესაბამისად, ფაშისტი ადამიანის რაიმე განცხადებებზე კომენტარი გამირთულდება და მე მგონი საჭიროც არ არის, უბრალოდ ჩვენ ამის მორალური შეფასება უნდა გავაკეთოთ დღეის იქით, რომ ქალბატონი იუკნევიჩიენე ჩამოყალიბდა ქართველების მიმართ ფაშისტ ადამიანად. რეზოლუციას ელოდებით, სადაც დასახელება. რა თქმა უნდა, მე გამიკვირდება, რომ რაიმე რეზოლუცია არ იყოს, ისე შეჩვეული ვართ, რომ არ ხდება არაფერი ევროპარლამენტში, ცოტა გვიკვირს ხოლმე. რა თქმა უნდა, ეს იქნება კიდევ ერთხელ სააკაშვილის მეგობარი აპრიორი ვერ გახდება საქართველოს მეგობარი. აი ეს არის მოცემულობა, რომელსაც არაფერი ეშველება ამ ხრივ. ამიტომ კიდევ ერთხელ, როცა ადამიანებს აქვთ ფაშისტური განცხადებები ქართული ხალხის მიმართ, ბოდიშს არ იხდიან ამაზე, რა თქმა უნდა, იქ რა უნდა გვქონდეს, ხო, კარგი მოლოდინი არაფერი არ გვექნება. ასევე გკითხავთ ინდექსზე ცოტა ისაუბრეთ, მაგრამ თვითონ რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი მაჩვენებელი, რომ გამთავრების გამჭვირვალობის კუთხით მე-12 ადგილზე დაწიებულება საქართველო. ხო, როდესაც საქართველო არის მსოფლიოში მე-12 ადგილზე გამჭვირვალობაზე, მე მგონი სიაში ჩახედვაც არ არის საჭირო, რომ მივხვდეთ, რომ ევროკავშირის ნახევარზე მეტი არის საქართველოს უკან. ასე რომ მე მგონი ამაზე კომენტარი უნდა გააკეთოს ევროკავშირის ელჩმა, როგორ ხდება ეს, რომ საქართველო, რომელსაც ესე იგი მოლაპარაკების გახსნაც არ უნდათ რომ აღირსონ, როგორ უსწრებს ყველანაირად ამ ევროკავშირის წევრ ქვეყნებს. ხო, აღარ ვსაუბრობთ ხო კანდიდატ ქვეყნებზე. ამიტომ ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ თუ რა არის ფაქტი და რა არის აღქმები და კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ სამწუხაროდ დღეს არის ღირებულებითი კრიზისი იმ პოლიტიკურ ჯგუფებში, რომლებიც ცდილობენ საქართველოს მიმართებით ითამაშონ მასწავლებლის როლი, მაშინ, როდესაც თავად ჩონჩხები ყავთ კარადაში. ასე რომ მნიშვნელოვანია ამ ხრივაც ვიცოდეთ და ქართულმა ხალხმა იცოდეს, რომ ჩვენ არავისგან თითის დასაქნევი არ გვაქვს. ჩვენ ვართ სახელმწიფო, რომელმაც შეძლო თავისი სტრუქტურების და ინსტიტუტების ისე მოწყობა, რომ ყოველგვარი რაღაც მილიარდიანი ფონდების გარეშე, რომლითაც ეხლა უნდათ რომ მოხიბლონ სხვადასხვა ქვეყანა, ყოველგვარი ამ მილიარდიანი ფონდების გარეშე ჩვენ ჩვენი ძალით და არავინ არ მოიტყოს თავი, რომ აქ ეხლა ხელით გვატარებდნენ და ასე შევძელით ჩვენ ამ ინსტიტუტების აშენება, ჩვენ ქართულმა ხალხმა ჩვენი ძალით და ბოლო 12 წელი დაუღალავი შრომით შევძელით, რომ ჩვენი ქვეყანა იქნება ეს გამჭვირვალობა, იქნება ეს კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა, იქნება ეს სხვა მაჩვენებლები ეკონომიკური თავისუფლების, ვუსწრებთ ყველა კანდიდატ ქვეყანას და უკვე წესად იქცა ეს ხო ხედავთ ხო და ვუსწრებთ ასევე ევროკავშირის ბევრ წევრ ქვეყანას. მადლობა.